რომელიც გადაუდებელ დაცვას საჭიროებს. ამ ნომინაციაზე UNESCO-ში ქართული ხორბლის კულტურაა წარდგენილი. ქართული ხორბლის დაცვის სტრატეგიული სამოქმედო გეგმა მარცვლეული კულტურების უწყებათ შორის სამუშაო ჯგუფის წევრებმა განიხილეს. ცენტრის ინფორმაციით, სამოქმედო გეგმა საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ ქართული ხორბლის გენეტიკური რესურსების შესახებ დაცული ინფორმაციის მოძიებას, გაანალიზებას და სისტემატიზაციას გულისხმობს. ქართული ხორბლის კულტურას არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი 2018 წელს მიენიჭა. უცხებათა შორისი ჯგუფის წევრების შეხვედრა ეხებოდა ხორბლის დაცვის საკითხებს. ძირითადი მიზანი გახლდათ სტრატეგიული გეგმის შემუშევა, რომელიც ხუთპუნქტიანია და ძირითადად მოიცავს იმ სამუშაოებს, რომელთა სამუშაოების განხორციელება აგრეთ მნიშვნელოვანია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მოსაპოვებლად და აღიარებისათვის. ქუთაისის ზურაბჟანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების